ჩვენი საჰაერო პუშტიც მზად არის. დანი, ვინ ჩავსვათ? მასიკი. მე შეცდება ლაუკვე. მეცეგრე ჩავჭდები. ეხ, დანი, სამწუხაროდ აქ ვერ ჩაეტევი. მაგრამ მაგარი რაღაცა მომაფიქრდა. რიყის პარკში არის დიდი ნამდვილი საჰაერო ბურთი. კიდე იქ წავიდე და იმით აუფრინდეთ? კი, ძალიან მინდა. ეხა მეგობრებთან დავარეკავ და ძალიან გავხარ. საჰაერო ბურთით გაფრინდა და დღეს ჩემ მეგობრებთან ერთად ახდენ ოცნებას. ლელა, ლელა, სიავდივარ ქულა. არაი, რაც უფრო მაღლა ავდივარ, იმით უფრო ლამაზია. ჩვენ მივიდივართ ჰარი პოტერის პრემიერაზე კინოში დამბლდორის საიდუმლო. ნამდვილ ჰარი პოტერის ფონში აღმოჩნდით. ჯადოგარი ხები არ. დანი, რა გიდა? ჩიკონი შაბიტო. ნამდვილ შაბიტო მიგდა. ელა. დანი, ნახე. დანიელა მაქა შაბიტო იყო. დანი, მოგეწონა? მაგარი იყო? რა მოგეწონა უფრო? როგორ დაფრინავდნენ ფურცლები? დანი,
ყოველს გვაქვს ძალიან მაგარი ამბავი. დანის ჩამოვიდა რაღაცა სიურპრიზი. YouTube-ის ღილაკი. ლალამაზი. დანი TV. მაგრამ რეალურად 170,000-ზე მეტი გამომწერი ყავს. მაგარია დანისაც აქვს უკვე YouTube-ის ღილაკი. ეხლა განახეთ რამდენი YouTube-ის ღილაკი ყავს. ეს დანი TV-ს, ეს ჩემი ძველი იანკი რაზმივალკის ადრესები იყო. ეს ემიკოსი. ემილი TV-ს 100,000 რომ ყავდა. ეს ემილი ფემილის 100,000 გამომწერი რომ ყავდა. და ესეც მთავარი სვიტ ემილიზე მაჩუკეს დაიფრთხილათ 1,000,000 გამომწერზე. იმიტომ არის ოქროსფერი. ყველას გისურვებთ ბევრ გამომწერებს და ბევრ ღილაკებს. მამა, დღეს ჩემი რუბრიკა მიეძღვნება საჰაერო ბუშტის ისტორიას. საჰაერო ბუშტი გამოიგონეს ძმებმა, ჟოსეფ და ეტიე მონგოლფე. 1792 წელს ისტორია გვეუბნება, რომ ძმები ისხდნენ ბუხართან და აშობდნენ თავის პერანგს. ამ დროს აღმოაჩინეს, რომ პერანგი გაიპირა. ზუსტად ამ დროს მოვიდათ გენიალური იდეა. პირველად, ვერსალში საჰაერო ბუშტში ჩასვეს სამი ცხოველი: ცხვარი, იხვი და მამალი. ისინი იყვნენ ისტორიაში პირველი მგზავრები. მათ იფრინეს 4 კილომეტრი ძალიან მშვიდა და არხენა. როცა ჩამოვიდნენ მიწაზე, გახდნენ მაგ დღის გმირები. ალბათ ჯილდოდ გემრიელი საჭმელებიც მიიღეს. მათ მიერ შექმნილი ბუშტი ფრინდებოდა ცხელი ჰაერის საშუალებით. შემდეგ პრაქტიკაში შემოვიდა სხვადასხვა ნაირი გაზის გამოყენება. 1783 წელს ადამიანი პირველად გაფრინდა ბუშტით და იფრინა 10 კილომეტრი და ძალიან მშვიდად დაეშვა მიწაზე. და უკვე ერთი წლის შემდეგ მთელ ევროპაში აწარმოებდნენ ექსპერიმენტულ ფენებს. დღეს კი ამ გამოშვიდობები ძალიან მალე შევხვდებით. პირველად ბუშტზე გაფრინდა. ბუშტზე როგორ გაფრინდა? ზემოდან იჯდა? Ага, вот.